თან იტო რომ უნდა დავიწყო გარაჟის თემა რა. არ დაფიქრდით, ანუ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ არჩევნები უფრო მნიშვნელოვანია, ესე იგი ერთჯერად ისა ვინდრე ეს მრავალსაუკუნოვანი საკითხი. რომანს რო წერდე თანამედროვე ქართულ პოლიტიკაზე დადებითი გმირი ვინ იქნებოდა? დადებითი გმირი? კაი შეკითხვა, ხოშოს. არჩევნებზე ვის მიეცი ხმა? არა, მე ამ ხო მაგას ვამბობ რომ ასე არ ვაძლევს ხოთაშორის მაგის მიხედვით. ანუ როგორ ფიქრობ არჩევნები გაყავდა? ა ეს ხო ეს არჩევნები გაყავდა თუ არა? ეს ოპოზიციის გადაწყვეტებას რომ არ შევიდნენ პარლამენტში, ამართლებ ემხრობიან გადაწყვეტებას? მე არ ვამართლებდი დასაწყისში. აი როგორ ფიქრობ, ივანიშვილი მართლა წავიდა ხელი პოლიტიკიდან? აგებული არ უნდა რომ წასულიყო და წავიდა მოგებული. წარუმატებელი იყო მისი მართლობა შენი აზრით ქვეყნისთვის თუ წარუმატებელი? მისთვის კი და ჩვენი ქვეყნისთვის მომბო. Ну სამწუხაროდ მე მაგას წუხარ ამ არ ვცხოვრ. როგორც მოქალაქე ხედავ ამ ათში პერსპექტივას ამ ახალ პარტიებში. ყველა ადამიანში არის ასე არ უკვე. ჩვენო ვიცოდით რომ ის მოიგებდა ვინც ერთ პირველ გოლს გაიტანა. წარმოგიდგენი ასე რომ ნაკრების მოთამაშეს დი. ამას თუ არ გასწავლე რაგი და ფეხბურთი მოედანზე რაგი. ან ფედერაციაში რაგი. ბოლოს ის თვა ასე მეკრება. ამ ყველაფერს გავიგე. ეს რო გაგიტანე ორი უნდა გავიტანო და 22. ეს არის. ამის გამო პასუხს არავინ არაგებს. გესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერამ ნეტრებელი და ეთერშია გადაცემა პოლიტ-ქალაქი. ქართულ პოლიტიკაში კრიზისი გრძელდება. ოპოზიცია კვლავ უარს ამბობს პარლამენტში შესვლაზე, ხოლო ხელისუფლება ფიქრობს შეუწყვიტოს თუ არა მათ დეპუტატის უფლება მოსილება. თუმცა ქართული პოლიტიკის ბოლო 30-წლიანი ისტორია შეიძლება ითქვას რომ კრიზისების ისტორიაა. ქართული პოლიტიკისთვის კრიზისები უცხო არ არის, დაირცა იმ ადამიანებისთვის, ვინც ბოლო 30 წელია ქართულ პოლიტიკას აკვირდება და საკუთარ აზრს ხმამაღლა და საკმაოდ თამამად გამოთქვამს. ერთ-ერთი ასეთი ადამიანია მწერალი დავით ტურაშვილი. დღეს ის ჩვენს შეკითხვებს უპასუხებს. გლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. შენთან ინტერვიუ მინდა დავიწყო გარაჟის თემით, რადგან სულ ამ თემაში იყავი თავიდანვე ჩართული, ჯერ კიდევ ეროვნული მოძრაობის პერიოდიდან და დღეს ხედავ როგორი გაგრძელება მიიღო ამ საკითხმა. მართალია პატივრები გირაოთი გამოუშვეს, მაგრამ საბოლოოდ რა შედეგი დადგება არავინ არ იცის, შეიძლება ისევ ციხეში აღმოჩნდნენ. ამ საქმეზე ზოგადად რას ფიქრობთ? აზრი გაიყო, როგორც ყველაფერი ჩვენთან ხდება, ანუ ხელისუფლების მომხრეებსაც ჯერათ რომ ისინი დამნაშავეები არიან და რაღაც შეთქმულება მოხდა და სააკაშვილმა და თელმა წინა ხელისუფლებამ გადასცა გარეჯი რაღაც ტერიტორია აზერბაიჯანს და ოპოზიცია ამბობს რომ ეს არის პოლიტიკური საქმე. შენ რას ფიქრობ ამ საკითხზე? აა დიდი მადლობა პირველ რიგში რომ აღმოჩნდი შენთან სტუმრად, იმიტომ რომ ძალიან მომწონს რომ ასეთი ტიპის ჟურნალისტიც არსებობს ჩვენს ქვეყანაში, როგორიც შენ ხარ, რომელიც ყოველთვის ცდილობს მიუხედავად იმისა, ვინ არის ხელისუფლებაში, იყოს ობიექტური და სამართლიანი და ასეთი თუ საერთოდ მოქალაქეები იქნებიან, არ მხოლოდ ჟურნალისტები გადასარევი. მადლობა დიდი. კიდე უკეთეს. ასე რომ ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, მე რა დიდი მადლობა, ვინიხეს რომ მომეყინა ხელები, იმედია გავითმობ და მზეც მოგვისწრებს. რაც შეეხება გარეთ, კი ნამდვილად ასე იყო ჩვენი, ესე იგი ცხოვრების ყველაზე ტკბილი ნაწილი და ეს ჯანმრთელი და ახალგაზრდული გარეთთან არის დაკავშირებული და საერთოდ ჩვენ გარეჯის თაობა ვართ მართლა. ჩვენ წინ იყო ჯინსების თაობა და ჩვენ ვართ გარეჯის თაობა. ესე იგი ჩემი თაობის ადამიანები ძალიან დიდი ნაწილი იქ ცხოვრობდით, სწავლობდით, მუშაობდით და ასე შემდეგ. ლექციებს მე მივდიოდით ხოლმე, მოკლედ, იმიტომ რომ იქ პრობლემა იყო ამ პოლიგონის, იცით ამ საბჭოთა ჯარი იყო და ძალიან დიდი ზიანი და ზარალი მიადგა ამ კომპლექსს. საერთოდ გარეჯი არის კომპლექსი, არა მხოლოდ ერთი მონასტერი. გარეჯი ნიშნავს საკუთრივ ლავრას, ანუ სადაც დავითი მოღვაწეობდა, ეს არის მე-6 საუკუნის ისტორია, მე-6 საუკუნიდან იწყება, არამედ მოიცავს კიდე 17 მონასტერს. ანუ ეს რაც მე მინახავს, თორე შეიძლება კიდე მეტია და აღმოსაჩენი. ეხლა რაც შეხება ამ ადამიანების იმას, რა თქმა უნდა, მე მხოლოდ გამიხარდება ადამიანების გათავისუფლება, მით უმეტეს ამ ადამიანების, რომლებსაც ვერაფერს ვერ დაუმტკიცებენ დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ თვითონ ეს დაპატიმრებული იყო წინა საარჩევნო. თორე მე, აი ხო გეუბნებით, აი იმდენიმა გაღებული გარეჯის ყველაზე მეტად ვინ შეიძლება დაინტერესებული იყოს ჩემი თაობის და ჩემი მეგობრები არიან, ვინც რა ვიცი, რა არ გავიგეთ გარეჯის, რომ გაირკვეს სიმართლე, მართლა რა მოხდა, მართლა როგორ, ესე იგი, ვერ მოახერხეთ მეზობელ ქვეყანასთან, მეგობარ ქვეყანასთან, პარტნიორ ქვეყანასთან მოლაპარაკება ისეთ მარტივ საკითხზე, როგორიც იყო ეს. სიამბლეში უმარტივესია, მე არ მჯერა. ეს ხო ის სიამბლეში გართულებულია ხელოვნურად, თორე მარტივია. ანუ აი ჩვენთვის ყველაზე არასასურველი რუკების მიხედვითაც კი ძალიან მარტივია მორიგება და ძალიან მარტივია დახვჩეს ის, რაც ჩვენთვის აი ისტორიულად, ესე იგი, კულტურულად, რელიგიურად. ხო, თუმცა ახლა სადაო გახდა საბოლოოში საზღვარი თხემზე გადის, ქვევით გადის, ზევით გადის. აი ყველაზე ცუდი შემთხვევაშიც კი, რომ აი
სხვა რუკები რო არსებობდა ზეთხემზე რო გადავის, მაინც ყველაფერში ჩვენ მომგებიანი ჩებით თუ მოგებული ვითარებაში აღმოჩნდა, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი სურვილი არის რომ დარჩეს, ესე იგი, ჩიჩხუტური თავის თურა ჩვენ გვჭირდება და დარჩეს უდაბნოს მონასტერი, ეს არის იქ არის სხვა შეშ ესეთი სამია მარტო ის ამაღლების ტაძარია იმ უდაბნოს მონასტერში. ნუ უნიკალური კედლის ხატრობა, უნიკალური, ანუ სიამოვნებაში იმას ალბანურთან არ არიკავშირი რომ ამის დამტკიცებას უნდა არც მეცნე არც ჰარვარდი უნდა არაფერი არ უნდა ძალიან მარტივი. ამიტომ მე ძალიან მარტივად მეჩვენება სხვა შეშ რომ ეს მოხდა წინასაარჩევნო. ეს წინასაარჩევნო მოხდა. ანუ ხელისუფლებამ გააქტიურა სპეციალურად. მაგ გადაწყვიტეს რომ ეს კაი თემა იყო. საარჩევნო მიზნებისთვის ორი მეცნიერი ჩასვეს ციხეში. ვერ გამოიყენეს საარჩევნოთაც ვერ გამოიყენეს, იმიტომ რომ ამ ხალხმა ვერ თქვა ის რის ისი თქმაც ის მოსმენაც უნდათ მაგან. ვერ თქვა ის ხალხი, ანუ ვერ გამოიყენეს წინასაარჩევნო. მე ძალიან მაინტერესებს რა მოხდა სინამდვილეში, მე ძალიან მაინტერესებს რატო ვერ მოვაგვარეთ ამდენი ხელისუფლება გამოვიცვალეთ, ამდენი წელი გავიდა და ეს მარტივი ისა რა ქვია, რატო ვერ მოგვარეთ, იმიტომ რომ ბერთუბანზე ხო არ არის ლაპარაკი, არის კიდე ერთი მონასტერი სხვა შორის ბერთუბანი, რომელიც სიღმეშია, რომელიც ჩვენ რო დავდიოდით მე რა აი შეიძლება ახსენე, მაშინაც იყო სადაო და საკამათო. ინაური იყო, წარმოდი როდიმ დედამ ბოსკო, ინაური იყო გენერალი, აგებესი თუ სუკის გენერალი. მასთან ესე ის ყოს წაყვანილი ბერთუბა, აი მაშინ მართლა აპირებდა, იქ ჩამოგვაკითხა და ესე იგი ერთად ვართ ნამყოფი, იმიტომ რომ მართლა მიდი, რატო ვართ ერთად? რომ მოლაპარაკე მართლა მიდიოდა, ესე იგი მაშინდელ საბჭოთა აზერბაიჯანის. თუმცა ვერცერთან ხელისუფლებამ ვერ მოაგვარა. ვერ მოაგვარა. ბერთუბანზე მაშინ ნუ ვერ შეთანხმდა. გასაგებია ახლა ბერთუბანი არის აი 3 კილომეტრი ჩიგნით. აი პირობიტი სარხ მეტი მე რა 10 კილომეტრი დაახლოებით. ახლა ჩვენ რო გადავდივით პოლიგონზე გადავდივით ხომ? ახლა ზოგჯერ პირდაპირ გვესროდნენ. ახლა იმ კილომეტრებს დაზომვის თავი ვის ქონდა. უნდა შეგვესრო გამოქვავლი, იმიტომ შიგნით მუშაობდი. რესტავრატორები ხო შიგნით შედიოდ. რო დაღამდებოდა პოლიგონზე მთავრდებოდა. მე უკან მოვდიოდი და იმის გადაზომვისა წარმოგიდგენთ ახლა დაახლოებით 10 კილომეტრი ახლა ზუსტად არ გადამიზნე, მაგრამ მე ანუ იმაზე ჩვენ არ ვეკამათებით, ეს ცალკე თემა. აი ამ თხემთან და აი ამ პირობით საზღვართან დაკავშირებით ყველაფერი არის მარტივი სინამდვილეში და ეს ახლა ჩვენ ახოც არა ვარ, ნიჭიერი ხალხი ვარ, ჭკვიანები არა ვარ. ვერ წხვდებით რა პრობლემა შეუქმნით, კიდე დამატებით ამ საკითხის მოგვარებას. ხო და ანუ საბოლოო ჯამში უფრო გავართულეთ, ხო საკითხი გავართულეთ, ხო აი ამაში არ დავფიქრდით. ანუ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ არჩევნები უფრო მნიშვნელოვანია, ესე იგი ერჯერადი ისა ვინდრე ეს მრავალსაუკუნოვანი საკითხი ისტორიული და ეს რა ქვია ასეთი მნიშვნელოვანი. ანუ მარტივად მიუდექით რა, რომ ხო იცი ქართველებს როგორ ხშებია რომ დღეს მოვიგოთ და ხვალ ჯანდაბას და ვერ დღეს მოვიგეთ და ხვალ შეიძლება საერთოდ აღარ მოვიგოთ, ისე გაართულა ამბავა. მე და წარმოგიდგენი ხო მე რო აზერბაიჯანელი ვიყო მე რა და ესა რა ქვია რო აღმოვაჩინო რომ რაღაცაზე საკამათო გვაქვს მეზობელ ქვეყანებთან და იმათი მხრიდან რომ კომისიაში ვიღაც ხალხია, ანუ კომისიაში ის ხალხი არის იმათი მოღალატე, აი რა აბსურდია. აი წარმოგიდგენი ხა რა აბსურდია, ანუ არ დავფიქრდით რა, არ ვფიქრობ ჩვენ სამწუხაროდ. კი ბატონო, მოდით პოლიტიკა ალბერტ აინშტაინი იყო და ადამიანების უმრავლესობის პრობლემა ისაა რომ არ ფიქრობენ და ინსტინქტებით ცხოვრობენ. ნუ ასე სხვა ზოგადად ზოგად პოლიტიკურ საკითხებზეც მაინტერესებს შენი აზრი. რომანს რო წერდე თანამედროვე ქართულ პოლიტიკაზე დადებითი გმირი ვინ იქნებოდა? დადებითი გმირი? კაი შეკითხვა. სხვა შეშ ესე იგი მაინც დისტანცირება ჭირდება დიდ მოვლენებს რა. მე დაწერილი მაქვს მაგალითად წერე ხა ესა რომანს, ეს უკვე დავწერე, ქვია საქართველოს რესპუბლიკა. აი 1918-21 წლებზია. მე რა, აი წარმოიდგინე რამდენი 100 წელი გავიდა, რომ ესე იგი იმდენი ვიკითხე, იმდენი ვისწავლე და იმდენი ვიკვლიე, რომ გამეგო რა მოხდა რა. ეს ხო დიდი მოვლენა იყო. ხა ჩვენ იმას ისტორიას ვერ ვაფასებთ. აი როგორც ხო ბევრი რამე გვაქვს ამაყო. სიამოვნებაში ამითი შეგვიძლია ვიამაყოთ, რომ დედამიწაზე პირველი ქვეყანა ვართ, სადაც არჩევნების გზით, ესე იგი ხელისუფლებაში მოვიდნენ სოციალ-დემოკრატები. მთელ მსოფლიოში პირველად ეს ჩვენთან მოხდა 1918-21 წლების საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას გულისხმობდა. მაგრამ აი 100 წელი გავიდა და ამის მერე დავწერე მე და ნუ ახლა ვიღაცა ჩემზე სწრაფად თუ დაწერს. ხო, არა, როგორ მე ეს დადებითი პერსონაჟი თუ ხედავ. ამ პროცესში თუ აი პოლიტიკაში. ქართულ პოლიტიკაში დღეს. ნუ, აი როგორ არის პოლიტიკა? დღევანდელ პოლიტიკაში ხო ძალიან ძნელია. საერთოდ ასე არ უყურებ, ხო იცი? ამ საზომით არ უყურებ. იმიტომ რომ ამ საზომით დადებითი შეიძლება უყურებდე კულტურას, ლიტერატურას, ხო პოლიტიკას ასე არ უყურებ. პოლიტიკას უყურებ, ესე იგი ადამიანთა ერთობლიობას, რომელიც ჩვენ უნდა გვემსახუროს. აი ამ ხალხს, ვისაც ხედავთ, ვისი მსახურიც უნდა იყოს ყოველდღე. დღე-დღეამდე არც ღამე უნდა ეძიოს, არც დღე. რომ ამ ხალხისთვის ოდნავ მაინც გააუმჯობესონ ვითარება და გარემო, სადაც ჩვენ ცხოვრობ და
ამიტომ ძალიან ძნელია ხო ისე ამ ესე იგი ასე უყურებ მე რომ პოლიტიკოსები არის მოსა მათ პირიქით გონიათ რომ რატო უნდა ესე პარლამენტში და ის არა შეცულ ადგილები დაიკავონ რომ მოასწრო რა შეიძლება მეტის მოხვეტა რა შეიძლება მეტის წაღება სახში და ვისაც 100 მილიონი ფიქრობს რომ იმ 4 წელიწადში იმას ხო გავაორმაგებ შეიძლება ვერ გავასამ მაგო მაგრამ ხო გავა 10 მილიონიანია მაგალითად ანუ ყველა მომხვეჭელებაზე ფიქრობს ნუ არა ყველა ესეს არ ეხება მე ამას ახლა ყველაზე ნამდვილად ვერ ვიტყვი მეც ვიცნობ ახლა მე მყავს მაგალითად ქართულოს ნომაში ადამიანი რომელიც ძალიან წესიერია ჩემ მეგობარიო ქართულოს ნომაში რომ აღარ შეიყვანეს წელს იმაში რა ქვია პარლამენტში შეტყობა ზედმეტად არ მოეწონათ მისი წესიერი მოკლედ არ შეიყვანეს ხო და უბრალოსებას გულის ხო უბრალოსებას გულის რავი რო გითხარ რავი შარში არ მო მერე გეტყვი გადაცემის აი გებათ ან არ დახვრიტონ ან არ შეჭამონ ხო და აღარ შეიყვანეს ხო და რისი თქმა მინდა რომ ასე უყურებ მე ანუ პოლიტიკოსებს და ეს არასტორი მიდგომა მე მგონია სხვები რომ უყურებ მე რომ ნერვიულობენ და ფანატიურად ან ეზიზღებათ ვიღაც ან ზულთ ხო გიგზნი ან ხო არა ზო ესე არის ზოგადად ხო ან გეზიზღება მე ადრე მეკონდა მარტო ჩვენთან იყო და არგენტინაში წესია ეს პერონი ან ეზიზღებათ ისე რომ აი რო გელაპარაკ პერონზე არგენტინას რო ელაპარაკები ან აი დუჟი მოადგება ან პირიქით ესე იგი სიხალულზე პირის ან ხო გესმით ხო და ნუ ეტყობა სამხრეთ თუ ჩვენაირი ტემპერამენტი ხალხის ის აქა როგორც არის რომ ან ეზიზღებათ ან ფანატიურად უყვარდა ორივე ცუდია რა საკუთრივად სიძულვილი ხო თავისდავად ცუდია და ფანატიზმი სულ ერთია ვის გამო გაქვს რის გამო გაქვს რელიგიის გამო გაქვს ადამიანის გამო გაქვს და პოლიტიკოსის გამო რო გაქვს საერთოდ ძალიან ცუდია ეს და მოკლედ იმის თქმა მინდა რომ ასე მე არ უყურებ მე უყურებ როგორც სამსახურში რო დავნიშნეთ ხალხი რომელიც უნდა გვემსახურებოდეს ის 4 წელი და ეს დაგევა და სასჯელია ხო გაიღე რაც გაგაჩნია მაქსიმუმი შენი სამშობლოსთვის ამ ქვეყნისთვის და ნუ სამწუხაროდ ასეთი ბევრი არ არის მე რა თორე მეც არ გამიხარდებოდა და ძალიან ის ანუ არჩევანი გვაქვს ეს მაინტერესებს როგორ ფიქრობ ანუ მაგალითად არჩევნებზე ვის მიეცი ხმა არა მე ამ ხო მაგ ასო ამბობ რომ ასე არ ვაძლევს ხოთაშორის მაგის მიხედვით ანუ ჩვენთან ხო ესია ამ პროგრამებს ეხა საერთოდ უნიკალური ის იყო მაგალითად პარტიამ ისა ვინც უმრავლესობა შეადგინა პარლამენტში პროგრამა საერთოდ არ წარმოადგინა ალბათ კაცობრიობის ისტორიაში არ მომხდარა ეს შემთხვევა რომ არ ჩათვალეს საჭიროდ არა ქართულ მოსულებს ჩათვალეს რომ პროგრამის რა საჭიროა არაფერი არ თქოს პროგრამაში ერთ-ერთი გვეუბნებოდნენ რომ აი არ გინდათ ისა ხო ქართულ მოსულებს მაშინ მოვა ისა რა ქვია სააკაშვილი და გახთხრიან ისა ცოცხებს ეს იყო თავისუფლო მათი მთელი სა მთელი 8 წელი ეგრეა არა მანამდე რაღაცას ამბობდნენ ხოლმე წინ არჩევნებზე რაღაცა პროგრამას ხო ამბობდნენ ხოლმე რომ ამას უჯანთ იმავის მე მე ფიქრობ რომ ვარ გავაკეთო და კიდე მატყუარები და გადამგდებები რო არ დაგვარქონ პირდაპირ ვეთქვით რატო უნდა დახტოვონ ანუ კი ბატონო აი იყავი არჩევნებზე ვინმე სხვა მეც ხო და მე მაგ ამნიშნით არ ვაძლევ ამნიშნით კი არა მე ვინ მომწონს ან არ მომწონს ჩემ ქვეყანას რა გამოადგება და ვინ გამოადგება მაგის მიხედვით მივეც ჩემი სურვილი იყო მე რა ჩემი ესე იგი ოცნება მას შემდეგ რომ რაც მივხვდი რომ ჯერჯერობით პოსტსაბჭოთა საქართველოს ძალიან სარისკოა ერთ რომელიმე პოლიტიკურ ძალას კონდეს ჰეგემონია და დომინანტური გავლენები და ძალაუფლება უნდა იყოს გადანაწილება ამიტომ ეს кайხანე გადაწყვეტილი მაქვს რომ მინდოდა ეხლა მაინც გამომსულო ეს ჩემი ოცნება ამხდარიყო და ესე იგი პარლამენტში ყოფილიყო და ხელისუფლებაში არა ერთი რომელიმე პოლიტიკური ძალა ან ერთი რომელიმე პიროვნად ლიდერი არამედ მრავალხმოვანი როგორც ჩვენი უნიკალური პოლიფონია მრავალფეროვანი სადაც მოხდებოდა ისეთი კონტროლი ისეთი გადანაწილება დალაუფლების რომ აი რასაც რამდენი წელია უყურებთ ეს აღარ განმე ვერანაირ გაბედავდა იმიტომ რომ სამწუხაროდ ოპოზიციაში აი გადასარევი ანგელოზივით ხალხი როა და სულ ადამიანის უფლებებზე რო ლაპარაკობს და კანონის უზენაესობაზე უზენაესობაზე მერე იმაში ხელისუფლებაში რო აღმოჩნდება ხომ ზუსტად ის დავიწყდებათ რის გამოც მივიდნენ და ამიტომ ამ ექსპერიმენტს მე ჩემ თავზე და ჩემ ქვეყანაზე ვეღარ დაუჭერ მხარს ხო აღარ მინდა რომ გავრისკო ვიღაცას ვანდო ერთს მინდა რომ ყველას ერთად ვანდო ეს ხო ყველას ხო ვერ მიცოდი ერთი პარტია უნდა შემოგეხაზა ხო არჩევნებზე ამიტომ გეკითხე არა მე არცეც არ მივიეცი მაგას მე მივიეცი ზუსტად მაგას რომ არცეთი არ გამხდარიყო დომინანტური ანუ ეგრეთ წოლ მესამე ძალებში კი რა თქმა უნდა ალტერნატივა ეს უტყულია სპეციალურად გეუნები რომ სხვა გზა თქვენ არა გაქვთ ძალიან კარგად არის ყოველთვის არსებობს ალტერნატივა ყოველთვის ეს ტყუილია ეს კომფორტს ვინცაც იქნის ხელში იმათი მოგონილია რომ ის მოდი ხან შენ იქნები და ხან მე და ასეთ კვილად ვიცხოვრობ ჩვენ ეს ტყუილია რას ნიშნავს არა სულ არსებობს ალტერნატივა სულ მითუმეტეს ეხლა მე რა თქმა უნდა ხა ჩვენ რომ პოლიტიკურად გავიზდებით საზოგადოება შეიძლება თვითონ პოლიტიკოსი ცხვანარი გახდება მე აღარ შემეშინდება გავრისკო რომ გაიმარჯოს ერთმა პოლიტიკურ ძალმა და მივანდო ჩემი ქვეყანა ეხლა მე ვერ მივანდებ ჯერჯერობით მირჩევნია რომ იყოს მრავალფეროვანი ერთმანეთ ისე აკონტროლო ჩვენთან ერთად რომ ვერანაირ გაბედოს ისაც რასაც გვიბედავენ ეს ხელისუფლება იქნება თუ წინა ხელისუფლება როგორ ფიქრობ არჩევნები გაყავდა ა ეს ხო ეს არჩევნები გაყავდა თუ არა ანუ ხო თავი პოლიტიკურ პროცესი რა არის დღეს ხო ოპოზიცია არ შედის პარლამენტში ამბობენ რომ არჩევნები გაყავდა ხო გასაგებია ესე იგი გასაგებია რომ ასე ამბობენ და გასაგებია რომ მეც მაქვს ეჭვიდო ვარაუდი რომ გაყავდა მაგრამ ნუ ახლა რა თქმა უნდა ახლა გადაჭრით ეს ჩემი ძალიან სუბიექტური ვარაუდია ხო
ასე ყველა შემთხვევაში ადამიანი სუბიექტურია. მეც ასე მომეჭვი ხა, მეც ხო ვიყავი არჩენს, მეც ხო ვაკვირდებოდი ხა. სადაც მივედი ყველგან დავხვდები მართლა ეს მოგროვილი ხალხი, ჩაკუზული ხალხი და შეიძლება სულ სხვა მექანიზმი მუშაობდა და არა ის რასაც მანამდე ვიყავით მიჩვეული, გასაგებია ძალიან კარგად მეშვი, მაგრამ მე მაინც გონია რომ არ იყო სამართლიანი, ანუ პირიქით. მე მგონია რომ აი ბოლომდე უარი რომ ეთქვათ ყველა იმ მეთოდზე რომელიც გამოიყენეს, ხო ხა რაც ფაქტები მაქვს ნანახი იმას მომ რასაკვირველია ის მოხდებოდა, რასაც მე ფიქრობდი და რაც მე წარმოვიდგენი. ანუ პარტიას არ ექნებოდა უბრალოდ. პარტიას არ ექნებოდა უმონესობა, ხო. თუმცა აი ამ რასაც თვითონ რა თავისი ოფიციალურითაც კი სხვაშოს ვერ მოიგოს ძინამდვილეში. იმან, იმიტომ რომ 58% მიიღო ქართულ მოუცნობა და ანუ დანარჩენმა ოპოზიციამ 52 და მე ასე მახსოვს სკოლიდან რომ 52 მეტი იყო 58-ზე. თუმცა იქ ხა ესეთ რამ არის რომ 1% ვერ გადალახა რამდენიმე პარტიამ, რომელმაც წაიღო 6% 52-დან. არა, გასაგები. ის პარლამენტში შევიდა, იმას 46 დარჩა საბოლოო ჯამში. გასაგები. მე ერთიანობაში და იქიდან 3% პატრიოტ ალიანსისაც არ და ნუ ასე შემდეგ. ხო, ეს გასაგებია, ეს ყველაფერი, მაგრამ ეს ყველაფერი გასაგები, მაგრამ მე მგონია რომ ესე ქართულ ოცნებაში რომ ყოფილიყო ბევრი ჭკვიანი ადამიანი, ვინც აი იმას იფიქებდა, რასაც მე ვფიქრობ, არა და მარტივი რამეს ვფიქრობ, ხო? დაუშვებდა იმას რომ ყოფილიყო პარლამენტი. ხო, მაგრამ აქ ერთი პრობლემა იყო, რომ წინა საარჩევნოდ ყველა პარტია, ის ეგრეთ წოდებული მესამე ძალები, რომელსაც ველოდით რომ მესამე ძალის ფუნქცია შეასრულონ, ყველა ერთხმად ამბობდა რომ ოცნებასთან არ შევქმნით ჩვენ კოალიციას. ანუ ოცნებას ფაქტობრივად კოალიციაზე ვერავისთან ვერ ფიქრებდა, იმიტომ რომ ყველა ამბობდა რომ ოცნებასთან არ შევქმნით კოალიციას. მე რა, გასაგები რომ ამას ამბობდნენ არჩევნების წინ. გასაგებია, იმიტომ რომ შენ ამას ამბობდნენ რატო, რომ ყავდეს მეტი მხარდამჭერი და მეტი ისა, მეტ ადამიანს მოქცეს ხმა. თორემ მე არჩევნების მერე გასაგები ხა პოლიტიკაში ეს ხდება, რომ ხა ქართულ ოცნებაში მართლა ის შეიძლება მაინც შეექმნათ, ხო? რასაკვირველია, მე რა, შენ მე იმას მიხედვით კი არ უნდა შექმნა კოალიცია, შენი გემოვნების, შენი სუბიექტური კარნახის, არამედ რა ვითარებაც, რასაც კარნახობს სახელმწიფო ინტერესები. და მოუწევდათ, რა თაკვირველია, რა შეგვია მე რა, აბა ჩვენ საქართველოს რიგით მოქალაქეები, ეხლა იმით მარტო იმით თუ ვიცხოვრეთ, ერთმანეთს გაუძლებენ თუ ვერ გაუძლებენ, ვერასოდეს ვერ შევქმნით კარ სახელმწიფო. მე რომ ხმას გას გავალდებულებ შენ რომ იმასაც უნდა გაუძლო, იმასაც აბა მე მაგაში გიხდი ფულს რომ გავალდებულებ იყო გამძლე, ჩემზე გამძლე და ჩემზე მომთმენი და ჩემზე ჭკვიანი და სამწუხაროდ ამას ვერ მიხვდნენ. ვერ მიხვდნენ რომ ამის დრო მოვიდა, რომ ჩვენ უნდა დაგვეშვა. ანუ სხვა ეტაპზე უნდა გადავსულიყავით ამ აი ამ არჩევნების შედეგად. არ დაუშვა ეს ხელისუფლება, რა აქვს ხო? ხელისუფლება არის საშინელი ბოროტება რა. აი როგორი ჭკვიანიც არ უნდა იყოს, ნუ სამწუხაროდ ხშირად ხდება. ყველას არ ეხება. ან ის კარგავ ჭკუას, ან კარგავ იმას რა ქვია, ხასიათს, ან კარგავ მორალს და ნუ ძირითადად ასე ხდება და სამწუხაროდ აი ამ ჩემთვის ისია მარტივი იყო და ვერ მივხვდა და ვერაფერ ვერ ხვდები. ხო, ნუ ეგ რთული მისახვედრი ხოლმე ხელისუფლებაში როცა ხარ, მაგრამ ანუ ჩემთვის ადვილად იმათ რთული. კი ბატონო, ამ ყველაფრიდან გამომდინარე დღეს ოპოზიციის გადაწყვეტებას რომ არ შევიდნენ პარლამენტში, ამართლებ ემხრობი ამ გადაწყვეტებას. მე არ ვამართლებდი დასაწყიში, აი პირველი ტურის მერე მე იმის მომხრე ვიყავი რომ შესულიყო, იმიტომ რომ მარტივი რათულადია, ხო? მე რო ფიქრობ, ეხა სია ხო გავიგე კაცო, ისეთი ხალხი ვიცი იმ ქართულ ოცნებაში, სად არ ანეკავშირი არა აქვს საკანონმდებლო საქმიანობასთან, არც უნდა, არც აინტერესებს და არც ამ განზრახვით მისულა იქ. ამიტომ იმ ხალხზე, იმ ხალხთან მუშაობა ძალიან ადვილი იქნებოდა. ანუ ეს ეხა ქართულ ოცნებაში ეხა ხმის გამცემი, აზრის გამომხატველი, სულ რამდენიმეა. წარმოიდგინეთ ოპოზიციაში პირიქით არის. სულ მოგროვდნენ ისა, რა ქვია მანიაკები, ანუ კაი გაგებით, გასაგებია, ანუ ადამიანები, რომელსაც უნდათ რომ იყვნენ პოლიტიკაში და იქ აბა გადახედეთ ახლა ამხელა კონტრასტი. ამიტომ მე თავიდან ფიქრობდი რომ პირიქით ესენი შევიდნენ და მეორე ტურში ის იბრძოლო რომ კიდე მოახერხონ იქიდან დამატება. ხო გესმა? და ანუ საკმაოდ დიდი ძალა იქნებოდა ოპოზიცია. რა თქმა უნდა, ამის მომხრე ვიყავ მე. ყველას ვეუბნებოდი ეს ოპოზიციო პირიქით არ დაანებდეთ იბრძოლეთ ბოლომდე, იმიტომ რომ აქ დაიწყებდა, მერე იქ გააგრძელებდა, მერე იქ თვითონ პარლამენტში სხვა ის არის, ხო იცი? სხვა ასპარეზია. იქ გაცილებით ადვილი იქნებოდა, მე საკვავთან ესეთი მყიფე უმრავლესობა ექნებოდა ოცნებას და ძალიან მყიფე უმრავლესობა და როდის დაიშლებოდა და ეს ხო ძალიან მყიფე. ხო და ეხა რომ ნახე ეს მე ყოველას ვეუბნებოდი რომ არ გაჩერდეთ პირიქით, ბოლომდე იბრძოლეთ და მე იქ გადატეხავთ. ანუ მე იქ შეცვლით ვითარებას და მიიღებთ ისეთ პარლამენტს როგორც ჩვენ. ნუ თვითონ არ გადაწყვეტეს ასე, მაგრამ მე პასუხისგებლი ამაში არის სხვა შეს ხელისუფლებს, იმიტომ რომ ვაკვირდებოდი რომ ქართველები ვართ, ხო ეს ადამიანური ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისა ხელისუფლება სულეთი და იგივე სიმეორებდა რომ არ უნდა ჩემოსვლა, მაინც მოვისყიდით რომელიმეს და არ გაჩერდნენ იმდეჯერ რომ ვიღაცას აუჩერებდნენ, სუ ამას აკეთებდნენ, აი სუ
გასაგებია ხა რომ ეხა იმას ხوار დააბავდნენ იმ ირაკლი იმა რა კობახიძე პირზეების კოც ხوار აუკრავენ მაგრამ დანარჩენებს ხო ხმას არ იღებდნენ ამაში მარტო კობახიძე ხوار არის ამაზე პასუხი ის დანარჩენ ანუ ოპოზიციის მოთხოვნა არის ადამიანები არჩენები უნდა ჩატარდეს ადამიანები არჩენები შენ მაგას ვიზახტი რომ თმა ამიდან რომ შესულიყვენ ეს პრობლემა საერთოდ არ დადგებოდა მეთქი ხო არა ხო მაგრამ ხა არ შედი არ უცი გამოსავალი რა არის სიმართლე რო გითხრა ეხლა არ უცი ჩიხურია ერთის მხრივ რა მომწოს იცი ახლა გულწრფელად ვაღიარებ რომ პირველად აი რასაც ჩვენ მოვესწარით მე არ გულისხმობ ზვიად გამსახურდიას პერიოდს ანუ ზვიად გამსახურდიას პერიოდში ძალიან კარგად მახსოვს რომ პარლამენტში მაშინ მართლა დრო რო გავიდა დრო ეს დაადასტურა იყო ხალხი რომელსაც რა ფული და რა წილები და რა ვიზა ჯიპები და რა ქონება აზრად არ მოსულ მართლა იდეის ერთგული ხალხო შეეწირენ იმ იდეას ზოგი მოკვდა ზოგ ეხლა რომ შეხვდებ ხო ის ფეხსაც მელიაცია დღემდე ეს მიდეი მართლა იდეის ერთგული ხალხი იყო მართლა მათთვის საქართველოს დამოუკიდებლობა იყო აი მრავალსაუკუნეური ოცნება მითუმეტეს საბჭოთა პერიოდის მერე ეს ხვა ხალხი იყო იმას არ განვიხილა მე რაც ჩვენ გამოვიერეთ ამდენი გამწარებული ძალაუფლებას დახარბებული და ეს შეშლილი ამ იმაზე ქონებაზე და წილებზე ამ ვითარებაში ხო მე მგონია რომ აი ამის ის შეიძლებოდა რა ამ მომენტის კარგად გამოყენება. ნუ ვერ გამოიყენა და ამ ვითარებაში ხა რასაც ოპოზიცია აკეთებს, ამას აქვს რაღაც ხიბლი, რომ უცებ აღმოჩნდა, რომ აი რაც ვახსენე ხო ეს რაც გამოვიარეთ, უცებ აღმოჩნდა, რომ ესეთი ხალხიც არის პოლიტიკაში, რომ იმისთვის თავი სკამი და ის თბილი სავარძელი და ის კი არ არის, აი ჩამინული ისა რა ქვია, ავტომობილი 100,000-იანი. არამედ რაღაც სხვა. ის რაღაც სხვა პირველად გაშთა ბოლოპერში ხო გესმის? ამას აქვს ხიბლი. მე ეს ანუ მაინც მოგწონს ეს ბოიკოტი ოპოზიციის. ბოიკოტი კი არ მომწონს. მომწონს ვაღიარებ, მომწონს რომ ისეთი ხალხიც აღმოჩნდა ხელისუფლების ამ პოლიტიკაში. ვისთვისაც სკამი არ არის თავარი. ჩვენ ამაზე გადაჭეული ვიყავით. ხალხი ხო წავდა ერთმანეთს. და ესენი ამბობენ რომ გასაგებია, ეს შეიძლება ძალიან წამგებიანი იყოს თქვა სახელმწიფოებად. მე ზუსტად არ ვიცი. ხო ვერ მიმკითხავებ ეხა რა ქვია მას ლელა კაკულია ხო არა არ ვიცი ეს უკეთესი იქნება, უარესი იქნება, ამდენი დაგვაზარებს. საკუთი მაგრამ დავისთავდი ერთი დადებითი ამას აქვს მე რა ბრო მე რიგითმა მოქალაქემ აღმოვაჩინე პოლიტიკოსი და არაერთი და რომელსაც თურმე მარტო სკამი კი არ უნდა რაღაც სხვაც ხო მაგრამ საბოლოო ჯამში ხო ყველას ხელისუფლება უნდა ხო ეს უძოლას ამისთვის მე გააჩნია რისთვის უნდა მე რა პოლიტიკოს ხელისუფლება უნდა უნდა და გააჩნია რისთვის როგორ იყენებს იმ ხელისუფლება ეხლა რამდენი ადამიანი ახლა ხელისუფლებაში მე რა აი ვერ წარმოვიდგენ რომელსაც წარმოდგენა არ აქვს რას ნიშნავს ხელისუფლება რას ნუ პარლამენტში საკანონმდებლო საქმე უნდა არც უნდა კაცო იქ სულ სხვა საქმეზეა მოხვედრილი. არც უნდა იმათვის არის ტანჯვა წვალებან. არც უნდა იმას კაცო რომ იყოს მართლა ხუ არ უნდა სულ სხვა რამის გამო. იმას იმ რა ქვია როგორ შეფათო დაელაპარაკო. თუ წამოწდება, წამოწდება ეხლა რატომ ხვდა იქ და როგორ ფიქრობ ივანიშვილი მართლა წავიდა ხელ პოლიტიკიდან. სხვა ეხლა რა შეიძლება იმოჟ მე ისა არასოდეს არ მინახავს ხო არ შეხვედრივარ არ მილაპარაკიან და ესე იგი ეს ამის მინუსი ის არის რომ ასე ადვილად ვერ ხვდები მაგრამ აი რომ მქონოდა ურთიერთობა მივხვდებოდი ის მართლა წავიდა თუ არა მაგრამ შორინა როგორც ვაკვირდები ხო და ვეკითხებოდი ხოლმე სუ აი ვინც მასთან კონტაქტობდა მე მგონია რომ ის იმიტომ წავიდა რომ ყოველ შემთხვევაში გაუჩნდა სრულ წასვლას იმიტომ რომ მიხვდა რომ ეს არის ბოლო შანსი რომ ის წავიდეს როგორც თვითონ თulis გამარჯვებული ანუ ის თulis რომ ა მოათრია აქამდე ეს კარტული ოცნება და აწი მიყედე თქვენთან ანუ მის გამო ეს რა პროცესიც ახლა მიიღო, ეს ხო მის გამო მიიღო. ანუ ხო გესმით? ანუ ეს ძალიან მარტივად მიხვდა. უკვე გასაგებია რომ შემდეგში ეს აღარ იქნება. ქართულად რეალურად აღარ ჩაერევა პოლიტიკაში. არა, ეგ არ ვიცი, ეგ სხვა საკითხია. მე გეუბნები რატო თუ წავიდა, რატო წავიდა, რომ ის მიჩვეულია, ხო ის აი დაიწყო ფულის ანუ მოგება, ანუ ეს ისეთი რამე რაც მე არ ვიცი, ასე არა ვარ. ხო აი მე ვერ ვფიქრობდი ადამიანმა ფული როგორ უნდა ვიშოვა. აი ასე არა ვარ. წარმოდგენა არა მაქვს. ამ კაცზე ამის ნიჭი აქვს, მაგრამ მე საერთოდ შორს ვარ. ამ ნიჩისგან ხო გესმით მაგრამ მე როგორც ეჭვი მაქვს იქ ისეთი წარმატებული ყო ამ ფულის შოვნაში რომ მას იქ მარცხი არ ქონია ამიტომ ის ვერ შეეგუა მას გონია რომ ახან ფულს ადრო ასე იშოვა და სულ წარმატებული იყო პოლიტიკაში წარმატებული უნდა ყოფილიყო ის მიხვდა რომ ეს დამთავრდეს აღარ იქნება ანუ მის გამოც კი ვეღარ გამოიმარჯვებს ქართული ოცნება წაგებამდე წავიდა წაგებამდე წავიდა ამას ვიტყვი წაგებული ვერ წავიდა მაგრამ მის გარეშე შევარდე მე რა წაგებული არ უნდა და რომ წასულიყო და წავიდა მოგებული ანუ გადაწყვიტა რომ წავიდეს მოგებული ეხლა რა მოხდება დაბრუნდება ისა ეგ მე არ ვიცი ხო გესმის რა სულ მაგრამ მის გარეშე ოცნებას რა ბედიელი შენია რა ეს რა კარგი მოდი მაშინ რა მეტი უნდა ქონდეს ხო გესმის არ არსებობს მე რა თავი მართლა იდეა რა ხო აი სახელმწიფო რა თავი მაინც იდეა იქ ეხლა მე ხო არ ვიცნობ ეხლა ყოველას მაგრამ შეიძლება უშვებ თეორიულად რომ არიან ადამიანები რომლებსაც
აქვს სახელმწიფოებრივი იდეა, ვიღაცას უნდა რომ მართლა ამ რაღაც 4 წელიწადში რაღაც გააკეთოს, მაგრამ უმრავლესობა ხო ძალიან კარგად ვიცი რა საქმეზეც არის და რა ვქრაფი არ გამომაქვს საქმეა, მე არაფერი სამწუხაროდ. და მაშინ რადგან ფიქსუ ფათაშოვის მე ბუდიში დავამთავრებ რომ აი რას ვერ მიხვდნენ იცი რომ ისეთი რთული ვითარება მთელს ოპლიოში და მithumete საქართველოსში ხო ეკონომიკი დაწყებული პანდემიით დამთავრებული მათვის მისწრება იყო ბიჭო აი მისწრება რომ მრავალპარტიული ის ქონოდა და პარლამენტისწრება რომ ეს პასუხისგებლობა გადაენაწილებინა პირიქით ბიჭო აი ცოტა მეტი ჭკუა რომ უფრო მეტი ჭკუანები რო ვიყოთ ქართველები მიხვდებოდი უნდა ისა რა ქვია მოეკლოთ პროცენტი მეტი რომ მიიღოთ მართლა რომ მიიღოთ 50 უნდა მოეკლოთ რომ სხვები შეეშვა და ეს გადაანაწილებინა სამწუხაროდ ახლა ხო კი ბატონო მაშინ მოდი რაღან ფიქრობ რომ ამ ეტაპზე მაინც წავიდა ივანიშვილი ეს მისი 8 წლიანი მართლობა ზოგადად ქართულ პოლიტიკაში ყოფნა შემიფასე რას ფიქრობ ივანიშვილის მართლობაზე ეს ხო მაგას გეუბნები ეს რა ქვია მართლობა იყო ანუ მისთვის კომფორტული თორე მისთვის კომფორტული ანუ ის ისე მართლა ქვეყნისთვის როგორი იყო ხო და მაგას გეუბნები მე ასე მგონია რომ აი მაგალითად მას აქვს ნიჭი, რომელიც ალბათ ამ ბიზნესში თუ ამ რა ქვია, ამ იმ სამყაროში, სადაც ის მოღვაწეობდა, იყო ძალიან წარმატებული. მაგრამ ესე ხდება ხომ, სხვებსაც დაუკვირები ვართ, რომ აი დიდი ფულის მშოვნელ ხალხს გონია, რომ სხვაგანაც ასე მარტივად გამოიმარჯვებენ და წარმატება ექნება, სულ ერთია. ზოგი მე ხანსად მიდის ხომ, ხანსად, ნუ ძირითადად პოლიტიკაში. რაც მე შეცდომა მგონია, იმიტომ რომ ის სხვა სამყაროა და პოლიტიკაში სხვა სამყაროა, როგორც ბევრი სხვა სამყარო. ანუ ეს ცალკე ნიჭია, ხო გესმის? შეიძლება არ იყოს კავშირში არც პოლიტიკურ კულტურასთან, არც განათლებასთან ზოგადად ასე შემი. ანუ ის სხვა ტალანტი, ანუ იმ როგორია თუ ესე მარტივად გადმოიტან იმ ნიჭს და ახაც წარმატებული იქნება, ეს დიდი შეცდომაა და ეს შეცდომა, ანუ ბიზნესი ვარ შეიძლება დიდ ფულს, რომელი ქართული შოუს არ ვიცი კიდე, ანუ ის შოუ იქნება. ამიტომ სხვებსაც თუ გაუჩნდებათ, ეს სხვების გასაგონათაც მიაქვს ხოლმე. ეს სუფუჭი ილუზიაა, რომ ახან ფული ვიშოვე, ამიტომ იმაში რა ქვია, პოლიტიკაში ეს არ მგონია, ეს არ მგონია, რომ ამიტომ წარუმატებელი იყო მისი მართლობა შენი აზრით ქვეყნისთვის თუ წარუმატებელი. ის კიდე ჩვენი ქვეყნისთვის მომგო. ნუ სამწუხაროდ მე მაგას წუხარ, აბა რა წუხარ? სამწუხაროდ ეს დრო დაიკარგა. სამწუხაროდ. ესე სუ ადარებენ თვითონ ხო? აი იმის დროს იმ ხო ეს არ არის ჩემთვის დამაკმაყოფილებელი, რომ ეს იმ შედარება, რომ ადრე რომ 100 ადამიანი ჩაგრებოდა, ეხა 10 ჩაგრებს. ჩაგრო, მაგრამ იცი, შეიძლება რამე არ არსებობს. ეგეთი გაგება სამართლებრივს არ აქვს. ერთი ადამიანიც კი თუ დაჩაგრულია, ერთი ადამიანის მიმართ სახელმწიფო თუ არ უსამართლო, დამთავრებულია ეს სახელმწიფო არ შედგა. ესე იგი ჩვენ თავიდან გვიწევს ამის დაწყება. ანუ იმის დაწყება. ანუ თავარი პრობლემა არის უსამართლობა ვერ აღმოიჩინოს. თავარი პრობლემა, აი გეტყვი მარტივად, სუ მარტივად. ეკონომიკას და ოფიციალურ სტატისტიკას და მონაცემს თავიდან ის მოსამართლეები, რომელიც სააკაშვილს ყავდა რიგით მოსამართლეები, ანუ თავისი იმ ხელისუფლებას, ნაციონალურ მოძრაობას ყავდა თავისი საქმების ესა შემსრულებლებად, ისინი ამათ დააწინაურეს და მთელი ქვეყანა ჩააბარა. არ მოგიდგენია, ისინი ვისაც ერთ საქმეს ანდობდნენ ხოლმე და აბარებდნენ. იმ ისინი დააწინა, აი წარმოგიდგენია, მარტივ რამეს გეუნები. მე მაგაზე მეშლება ნერვები, თორე ამა. ხო გესმით, თორე რა სინამდვილეში ადამიანს რა უნდა სახელმწიფო რა არის? ეს არის სამართალი. რა სიჭირდება სასამართლო, რომ ერეკლეს 40 დღე მაგიტო არ გზავნდნენ სინამდვილეში, იმიტომ რომ ეგონათ რომ დამთავრდა სამართალი მოყვდა, ერეკლე კი არ მოყვდა მარტო. ანუ ყველა გლეხს, აი რო ნახო დოკუმენტ გაგიჟდეთ, ყველა სანამ ცოცხალი იყო ერეკლე, იმის იმედი ჰქონდა რომ ვიღაცა ვერავინ არ დამჩა, ერეკლეს თემივა ბოლო. ის იყო გარანტი. ხო გესმის? მე ამი ჩემთვის კაი და ცუდი ხელისუფლება ის არის, ვინც ამას დაიჯერებს, რომ გამოუკიდებელი სასამართლო არის, საფუძველთა საფუძველი. ივანიშვილი ისე წავიდა პოლიტიკიდან, რომ სამართლებრივს განცდა ვერ გააჩინა. ეს არის მისი თავი მარცხი. მე ჩემთვის კი რასაკვირველია, თორე ეხა მაში რა ქვია, იმ ეკონომიკაში მე ცუდად ვერ ყვევი. მონაცემებით გასაგებია, რომ ესე რა ქვია, ცუდი მონაცემები აქვს იმაში, სოფლის მეურნეობაში ცუდად ვერ ყვევი. კი ბატონო. მაგრამ სასამართლოებში ხო დავდივარ, სპეციალურად შევისწავლე ეს ამბავი. ხო ვიცი რომ ეს ისტორია გამი. ციგნი დაწერე როგორც. ციგნი დავწერე, ამას გამეგო კაცო, ახლა დაგვემართა ეს. თუ მანამდეც ასეთი ვიყავდი, თურმე გვაქვს გადასარევი წარსული და სახელმწიფო სიამბლეში ეს არის რა, თავი და ბოლო, თავარი საფუძველი, რომ სასამართლო უნდა იყოს დამოუკიდებელი. როგორც კი სასამართლო გახდება დამოუკიდებელი, სოფლის მეურნეობას ადვილად განვითარდება, ეკონომიკას, კულტურას და ყველაფერი, ადამიანი რომელიც არის თავისუფალი ადამიანი ეს არის, ვისაც აქვს დამოუკიდებელი სასამართლო. კარგი ქვეყნის, კარგი მოქალაქეც ის არის, ვისაც არეშინია უსამართლობის, იმიტომ რომ იცის რომ მას თავის სახელმწიფო, ანუ მისი სასამართლო ყველა ვარიანტში დაიცავს. შენ თქვი რა, აი სულ ადარებენო ერთმანეთსო სააკაშვილის ეპოქას, ივანიშვილის ეპოქას, აი სააკაშვილის როლს დღეს ქართულ პოლიტიკაში როგორ აფასებ? იცი რა არის, ხო გეუბნები, მე მარტივად უყურებ ამას რა, აი გამოცდილებიდან
ხო გესმით, ახლა რო დავის ამას რა მინუსები ქონდა და იმას რა პლუსები ქონდა? არა, დღეს თუ ხედავ მის მომავალს ქართულ პოლიტიკაში, აი ეს მაინტერესებს. დღეს როგორ აფასებ მის? მე მგონია, რომ სააკაშვილი იმდენად დიდი ენერგიაა, რომ ძალიან ძნელი იქნება, რომ ესე იგი მისი ფაქტორი დაკმაყოფილდეს აი იმ იდეით, რაც მე მაქვს. ეს არ ვიცი, თუ ასე შეიძლება სააკაშვილი რომ ჩათვლის, რომ ესე იგი დათანხდეს ამ ჩემ მოდელს, ანუ ჩემ ოცნებას, ეს არ ვიცი. ამ კოალიციას ამ. ხო, მე ვამბობ, რომ მე რასაც ვამბობ, გასაგებია ცოტა აბსურდულად ჟღერს, რომ ესე როგორც ბევრ ქვეყანაში ხდება ეს ჩვეულებრივად, ხო, ერთი პარტია იმ. მე ვფიქრობ, რომ პოსტსაბჭოთა საქართველოსთან იმ გამომცდილებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ გავიარეთ ერთად, ეს არის ყველაზე ოპტიმალური. ხო, ამ ოპტიმალურში მე არ ვიცი სააკაშვილი ახლა. ხო, გესმის რა ვსვამ? სააკაშვილი რა ქვია, დიდი ენერგია, აი წარმოუდგენელი ის არის რა. ქართულ პოლიტიკაში და მე მგონი სხვა სამყაროშიც არ არის ასეთი ფენომენი, რომ ის რამდენად დაკმაყოფილდება ამ ცირე როლით, მე ეს არ ვიცი. ხო გესმით, თორე რომ დამნიშნავდი იმას, რა ქვია, იმიც, რა ქვია, ვაქცინის ჩამომტანა, ჩამოიტანა ერთ კვირაში, სინამდვილეში, მაგრამ ხო გესმის? მაგრამ უბრალოდ დღეს თვითონ დააკმაყოფილებს ხოლმე ვაქცინების ჩამომტანის როლს, ეს მე არ ვიცი, ეს უნდა კითხოთ ნაციონალურ ვინც ეკონტაქტებს. დღეს ეს რატო კითხე, იცი, დღეს ბევრი ვინც ქართულ პოლიტიკას აკვირდება, ფიქრობ ანალიტიკოსი ფიქრობს, რომ მთავარი პრობლემა ქართულ პოლიტიკაში სწორედ ეს დიქოტომია, ხო, ან ივანიშვილი ან სააკაშვილი, ამ ორ შორის ბრძოლა და ყველა ამიტომ ელოდება, რომ რაღაც მესამე პოლიტიკური ცენტრი მაინც გაჩენილიყო, რომელიც ამ დიქოტომიას დაარღვევდა. აი შენ როგორ ფიქრობ, მას შემდეგ თუ ივანიშვილი მართლაც წავიდა, ეს დაირღვა და შეიძლება ახალი ცენტრი, ახალი პოლიტიკური ძალები, ახალი ლიდერი გამოჩნდეს ქართულ პოლიტიკაში, თუ ამას შანს ამეთავზე ვერ ხედავ? მე მაგას ვამბობ, აი ცოტა მიჭირს ხომ ამის ახსნა, რომ მე არ მაქვს ამ ლიდერის მოლოდი, იმიტომ რომ ეს ლიდერები ხო გავიარეთ, ეხა იმ რაღაცა მაშტა ახალი ძალა დავარქვა. ხო, მე ვიახი პირიქით, ლიდერი უნდა იყოს ყველა რიგითი პოლიტიკოსი და ყველა რიგითი მოქალაქე. აი, ახალ პარტიებზე რას ისწრებ? ეს იდეა რას ისწრებ? სინამდვილეში მე რაბრო მრავალ ხმოვანი პარლამენტი ქონდეს და პასუხისგებლობა და ხელისუფლება იყოს გადანა. სინამდვილეში ნიშნავს, რომ ყველა ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას ქვეყნის მართვაში. ამას ნიშნავს, ანუ ხალხის ძალაუფლება, სინამდვილეში, აი, რა განმარტებას ქონდა? ეს მაინტერესებს. ბერძნებს ახალ პარტიებში თუ ხედავო შენ პოტენციალს, იგივე მაგალითად ლელო შეიძლება ალეგველისაშვილის პარტია, იგი სტრატეგია ხო, ანუ ახალ პარტიებს გაგიმართლეს იმედები, თუნდაც ადგილანდელი გამოსახედიდან ხედავ მათში პერსპექტივას თუ ვერ ხედავ? პატარა მე გავიზარდე ვაკეში, მე და პატარა რო ვიყავი, ერთი აუზი იყო ვაკეში და იქ წაგვიყვანეს, მინდოდა ცურვაძესი არო, ეხლა იქ ცათამჯენი აშენეს და იმ ტროტუარზე გამოგვიყვანდე ხოლმე, ერთი თვე ასე დაგვაყენებდნენ, გამკლავი, ზემკლავი, გამკლავი, გეუბნებოდა მთელი რამდენი ბავშვი წამოდი ასეული და მე რო ჩაგიყვან წყალში, ასე გავიდა ერთი თვე, ორი თვე, დარჩი ეს დღემდე არ ვიცი ცურვა. წყალში თუ არ ჩახვედი ცურვას, როგორ ისწავლე? ეგრე არის ალბათ პოლიტიკაში. მე არ ყოფილი არასოდეს პარლამენტში და პოლიტიკაში, მაგრამ ალბათ ეხლა როგორც მოქალაქე ხედავა ამათში პერსპექტივას, ამ ახალ პარტიებში. ყველა ადამიანში არის ასე, არ უყურებ მე, ყველა ადამიანში არის პირიქით უყურებ. თუ წყალში არ ჩახვარ ცულას ვერ ისწავლე. ყველა ადამიანში, მიანში მე ვხედავ გადასარევი პოტენციალს. მე არ მჯერა რომ ადამიანი არის იმ თავითვე ბოროტი, შტერი და ესა რა ქვია, ნაძირალი. პირიქით მე მგონია რომ ყველაში შეიძლება იყოს მიძინებული ან დროებით ისა რა ქვია, დამარხული შესაძლებლობა, უნარები და ნიჭი. კამას სპანერად გითხო. ანუ შემდეგ არჩევნებზე ჩვენ ისევ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის მოგვიწევს არჩევნები, თუ რეალურია სხვა არჩევნები ექნება? არა, შემდეგ არჩევნებზე დარწმუნებული ვარ, რომ მე რასაც ვფიქრო, იმას უამრავი მომხრე ეყოლება. უბრალოდ ახლა მინდოდა, იმიტომ რომ ისტორიული შანსი დავკარგე. ანუ დროს ხო ისედაც ვაგებთ, ეხლა რამდენი დრო დავკარგეთ, ეხლა 8 წელი დავკარგე. ეს იყო ისტორიული შანსი. არა, აქედან შეგვეძლო, რომ ძალიან სწრაფად წასულიყავით წინ. ძალიან სწრაფად. ქვეყანაში სადაც მე ის რა პასუხისგებლობა, არა, წინ ვერ მიდი. ფეხბურთი ხო გიყვარს? კი. ხო, აი წარმოგიდგენი, ეხა მეუნებიან რომ რატო აკრიტიკებ იმას ფედერაციას და იმ მაკედონის ჩიოდ მაკედონის და მარცხს, მე ვერ ვინელი, პროდა ვერ ვისვენებ და მეუნება რომ არაუშავს ყველაფერი, ყველა ისე მეუნება რომ აი რა მოგივიდა ვერ ახარ კარგად ყველაფერი, წინ არაფერი არ გვაქვს. თუ იმის გამო, აი იმ საშინელების გამო რაც ჩავიდინეთ, რომ ნახევარი ნაბიჯი არ გადავდგეთ ჩვენი უპასუხისგებლობის და კიდე ბევრი, თუ იმის გამო არავინ არ აგებს პასუხს, წინ არაფერი არ არის, დაიმახსოვრ პასუხის, თუ არ ვისწავლეთ რა არის პასუხისგებლობა, არენარი წარმატება არ გვექნება არც ფეგბურჩი, არც სოფლის მონებში. სინამდვილეში ფეგბურჩი რა მოხდა? ის რა ჩვენს ქვეყანაში ხდება, აი ეს მოხდა. უბრალოდ ეს ამოვიდა ზედაპირზე და ეს თვალნათელი იყო, რომ ტაბლოზე უნდა დაწერილი იყო. იმის წარმოგიდგენი, ახლა ეს რომ მანამდე ცოდნა იმის ფეგბურთელის, ნაკრების ფეგბურთელის ინტერვიუ წავიკითხე. აი მე გეუბნები 2-3 დღის ამბობს ასეთ რამეს, რომ ჩვენო ვიცოდით, რომ ის მოიგებ და ვინც პირველ გოლს გაიტანა. წარმოგიდგენი, ასე რომ ნაკრების მოთამაშეს დი იმ ხალხის პასუხისგებლობა, წარმოგიდგენი რა სამოს ნაკრების ფეგბურთელი ახლა
რო გაგვიტანეს კი ვიცოდო. წარმოგიდგენი, აბა კალცაის რანერად მოუგეთ. ისეთი შეგვიდო იმ ჰოპენ. ხო, მაგრამ ბოლოს ორი ერთი მოვიგეთ. მე რა ისეთი შეუდეთ, ბოდიშ. ამას თუ არ გასწავლეთ, აგინდა ფეხბურთი. მოვიდანს რა გინდა? ან ფედერაციაში რა გინდა? კარგი, ბოლოს კითხვა ასე მეკრება. ამ ყველაფერზე გავაუბრუნე. ერთს რო გაგიტანე, ორი უნდა გავიტანო, მაგრამ 22. ეს არის. ამის გამო პასუხს არავინ არ აგებს. ბიჭო, პანდემი კი არა, ჩილოდ მაკედონო, თვითონ ალექსანდრე მაკედონელი ყოლოდა. მე რა, აი რას უსამბიცი? მარტო. მაინც უნდა მოგვეგოდა. კი ბატონო. ამას ვერ ხვდება ეს. აი ასეთ სიტუაციაში რო ყავდა. აი არ არის წინ. თუ ვერ გაანალიზებ იმას რაც იყო, რა შეცდომებს დაუშვი. კი ბატონო. თქვის ანალიზი. აი აქედან გამომდინარე, როგორ ხედავ შენ უხახლოს მომავალში, რაიმე ის შეიცვლება? თუ არ შეიცვლება არაფერი და ისევ როგორც 30 წელი ერთ წრეზე ვტრიალებდით, იგივე იქნება. მე მგონია რომ ისა. ანუ უფრო იმედიანად უყურებ თუ პესიმისტურად, ეს მაინტერესებს. არა, მე ხა გამოუსწორებელი ოპტიმისტი ვარ. აუის, აი ერთერთი ფიქრო ფეგბურთზე ხوار შევიდნენ რა, რა ვქნე, იმიტომ ფეგბურთელობა ხوار დაიწყო. დარწმუნებული ვარ რომ ფეგბურთში წარმატება, აი ეხლა რომ ეს ნაბიჯი გადაგვედგო, ეს ნახევარი ნაბიჯი ღმერთო, რასაც უკარი გაგვიკეთა ღმერთმა და ეს ვერ გამოვიყენეთ და აი ეს რომ გაგიკეთეთ, მაყურებელი შეგვეშვა სტადიონზე. არა, ამაზე ხო აი წარმოგიდგენია რომ ესე იგი ვერ მივხვდით, მე რა ვერ მივხვდით რომ იმ ნაკრებს რომელსაც ორჯერ ვერ მოუგეთ 11 კაცით, ჭირდებოდა მე-12 მაყურებელი. ეს საჩუქარი მაგას ნიშნავდა, ბიჭო, რომ სახში რო თამაში. მე ამასაც ვერ მივხვდი, ბიჭო. ის ხალხ პასუხი არავინ არტყოს. მოკლედ 30 წელი როგორ ვტრიალებთ ერთ წრეზე, ისევ ესე გაგრძელდება თუ ელოდები რამე გარღვევას? ელოდები, რომ ესე იგი რა ქვია? ჩაივლის პანდემია, დავამთავრებ კურნალობის კურს ბოლომდე, შევალ ფეხბურთზე, გავხდები რა ქვია, ნაკრების წევრი და საქართველოს ნაკრებს გავიყვანო. როგორ რა გითხრა, მაგრამ წვრთნელობის შანსი არსებობს ჩემი აზრით. ა ფეხბურთს ვეღარ ვითამაშებ. თამაშის რა გითხრა. კარგი. არა, მე მაინც ოპტიმისტი ვარ, მე რა თქმა უნდა ხუმრობაში თავი დავანოთ, მაინც ოპტიმისტი ვარ, გამოუსწორებელი და მე მგონია რომ მაინც ყველა ვარიანტში წინ წავალთ რა, იმიტომ რომ ხოიც რაღაც ძნელია ხოლმე ქართულში საკუთარი შეცდომებზე სწავლა, მაგრამ ნუ მაინც მგონია რომ საზოგადოება გაცილებით წინ არის. მე მგონია რომ აი მე რასაც ვფიქრობ, ბევრ ადამიანს ჰქონდა ამის სურვილი, რომ ასეთი პარლამენტი ყოლოდა, ნუ არ გამოვიდა. თვითონ პოლიტიკოსებმა არ გადაწყვიტეს, ანუ ხელისუფლებამ არ გადაწყვიტეს, რომ ჩვენ მე მგონია გადაწყვეტილი ჰქონდა, ნუ სამწუხაროდ არ გამოვიდა. თუმცა შემდეგზე ეს აღარ იქნება დარწმუნებული. შემდეგში გვეყოლება კოალიციური ხელისუფლებას. დარწმუნებული ვარ, მე ასე მგონია. კი ბატონო. იმედია. ნახოთ, დიდი მადლობა გადაცემა სტუმრობისთვის, გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა.